ყველა მიცის თუ რამდენი შრომა სჭირდება გარეული მხეცის მოთმინებას. სასურველი შედეგის მისაღებად გარეულია საკიდან უნდა დაიწყოს მისი გაწოლება. მაგრამ ის ბოლომდე სანდო მაინც არ არის, რადგან არავინ იცის, როდის გაიღვიძოს მასში ისე ველური ნადია. სულ სხვა, როდესაც უფლის განგებულებით მხეცი ისეთივე ფინიერი ხდება, როგორც შინაური ცხოველი. ფირსიმა მაგარი გერასიმე მოღვაწეობდა მეხუთე საუკუნეში მდინარე იორდანის მახლობლად თავისავე დაარსებულ მონასტერში. ერთხელ მან ნახა ლომი, რომელსაც თათში ეკლები ჰქონდა შესობილი. წმინდა მამა ცხოველს ეკლები გამოუღო და ნაიარევი მოუჩინა. ადამიანს და ცხოველს ერთმანეთის არ შეშინებიათ. ლომი ხუთი წელი ემსახურებოდა წმინდანს, ასრულებდა მის ყოველ დავალებას. როდესაც წმინდა გერასიმე გარდაიცვალა, ნადირმა ძლიერი ტანჯა აღარჭამდა და აღარ სვავდა. ტიროდა და დარბოდა. ღონემი ხდილი ლომი წმინდანის საფლავზე გარდაიცვალა. მამაო ჩვენ რომელი ხარ სახეში? ვინ იყო სახელი შენი? მოვედი სუფრევა შენი, იყავ ნება შენი, ვითაცა ცათაშინა, ეგრეთა ქვეყანა სვევეთა. ორი ჩვენი არსობისა მოგვეჩვენ დღეს და მოგვეჭარ ჩვენ თანანადები ჩვენი, ვითაცა ჩვენ მიუტევთ თანამდებ თამა ჩვენთან, განუშეგ უყანა ჩვენს განსასწრელსა, არამედ გვეხსენ შესბოროთ ზედა.